მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ეთერშია ტელეკომპანია სეზონი. დღის შეჯამებას ვიწყებ ჩვენ უჩვეულო ადგილიდან. Ეს არის TAM მენეჯმენტის საწარმო. Დღეს თქვენ ხედავთ რომ აი აქ უამრავი ვერტფენი თვითფრინავი სუ 25-ები ძირითადად საბძოლო ფრინავი აპარატებია. Იწყობა ასევე უპილოტო საფრენი აპარატები. Ეს არის TAM მენეჯმენტი არის საწარმო რომელიც ეკუთვნის პანტიკო თორდიას. Დღეს ჩვენ მასთან გვექნება საუბარი ძალიან ბევრ საინტერესო საკითხებზე. Ეს არის უნიკალური საწარმო, მეგობრებო, თქვენც ხედავთ და დარწმუნდებით ამ ყველაფერში რამხელა მასშტაბის საწარმოა. Ჩვენ აი ამ სასწაულის შემოქმედს, ადამიანს, რომლის სახელსაც უკავშირდება აი ამ დარგის განვითარება, პანტიკო თორდიასთან გვექნება საუბარი და ვისაუბრებთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც თქვენ აუცილებლად დააკმაყოფილებთ და თქვენ ინტერესს აუცილებლად დააკმაყოფილებს. Მე მყოფებით სამქროში, სადაც ხდება რემონტი და ბესპილოტის უპილოტო თვითმფრინავების აწყობა. Ეს ობიექტი არის ავტოკლავი უპილოტო თვითმფრინავის ცხვება აქ ელემენტები, კორპუსი, ფთა, ცალკე ნაწილები, აქ წნევა 12 ატმოსფერა და ტემპერატურა
უმაღლესი ტემპერატურა 160 გრადუსი ტემპერატურა და ორი საათი აწევა ხდება ტემპერატურის ორი საათი რეჟიმს და ორი საათი დამთავრდება ექვსი საათი აი ამ აგრეკატში ხდება ტექნოლოგიური დრო ექვსი საათი აი ხა აქ ესე იგი ფაქტობრივად თქვენ მთლიან მასალას როგორც იწყობა ეს უპილოტო აქედან მიიღებთ ხო? კი. ძრავის გარდა ყველაფერი აქედან გამო. კი. ძრავის გარდა ყველაფერი სიმასე. დაფარვა ლონჟერონები კრელო ფთა სამარჯვეები არის ეს ფიზიოლოჟის სამარჯვე კრელოს ფთას სამარჯვე და ეს გაწებება ხდება და ემფეჩში ავტოკლავში გამოცხობა უპილოტო იმის საფრენი აპარატი ხო? ეს დაიწებება ზევით ავტოკლავი და ავტოკლავში შეიტანენ ექვსი საათი გამოცხობა ეგა და ამოწყობთ ფთას 25 საათი თვითნების ფთები ეს დამთავრებული რემონტი ამერიკელები ჩამოდიან ჩვენთან და პირდაღებული დადიან ფანტასტიკური რამე ეს ვისი ვერტფენია რო კეთდება ეს ჩამოდანილია უნგრეთიდან უნგრეთის ის არის მოტაკვეთა? ხო ეს ახლა საბრძოლო არის მე მგონი ხო აი ეს კი კი საბრძოლო მე 24 ეს საიდან არის? ეს მალე მე 24 ეს კატრიცა 2 ეს ვისი არის რომელი ქვე აზერბაიჯანის არის აზერბაიჯანი თავდაცვის სამინისტროს არის თუ უბრალოდ სამოქალაქო თავდაცვის სამინისტროს საბრძოლო ვერტფრენებია ესენი საბრძოლო ვერტფრენები ეს ომის დროს დაზიანებული ხო არ არის რაღაცა თუ უბრალოდ ექსპლუატაციის ვადა რესურსი გამოარაბოთკა ა და თქვენ ახლა იმას აკეთებს ანუ აზერბაიჯანს თქვენთან მოაქვს თუ სხვაგანაც მიაქვს? ვერ მიაქვს სხვაგან. თქვენთან მოაქვს. და თვითონ არა აქვს აზერბაიჯანს ეს საავიაციო ბაზა არა. ძრავების რემონტს თვითონ აკეთებენ. 25 და ვერტფრენების ძრავების თვითონ რემონტებენ. და თვითონ არემონტებენ? ხო. ეს ჩადის ის არის ვერტფრენები. ჩადის არა. ჯიბუტის არის. ა, მი 20 მი 17, ხო? მი 17. ეს თავდაცვის არის თუ თავდაცვის? არა. სამოქალაქო. ეს მე მირვა. მას მე ორი თუ ვერტფრენი არის აზერბაიჯანის. ა, ესენი? ხო. ა ეს პატარა საყვარელი შეიძლება რომ გავხსნათ. 4 ადგილიანია.
problema cu magaz, unde găvțiot bucana națiile, ce ne găvăcetet America și Horitzel la Havare, Pokebada, Ozda, Ticaci, Horitzel la Havare, Chuveni partneri cu americani, firma, da, găvăcetete stuitunele. Magram meore gavaketet tsagvartves es chveni partneri cesiere katsi ar gamodga es visi atqobilia titor es itrinavi amerikulia amerikuli chvenma atsqves chvenma atsqves ye Da, este pironeba ertobliu sațarmo iho, gacotra sațarmo, da, gaitsa cineci, mere Taiwan și gaits, gaitsa, da. Americanema spetsasakhorma daiqera Taiwanshi itsi kheshi zis Es visi ekhla visuketebt amas damqveti vin ari Damqveti ara chventvis ari Anu tken aqvet magram ekhla khteba amisi shetsvla ragatsa garkveuli detali Geometriu Geometria unda șevțuanat. Ara tavidanve rato ar șeiqo șețvli. Tavidanve gat veriqo gatvli tu ra iqo. Ki. Veriqo, ho? Veriqo. Ra dajdeba magalitad amis gaketeba. Miakhloebit. 9 adgiliani nakhazebi gvak. Ki. Da chveni konstruktorebi 9 adgiliani Шекнес конструкция да без пилотки с пилотом титринави шемдег да вицрепт магаз эс титринави суоздахутеби эс суозда ма ромецлиан эс звели суоздахутеби ара ромецлиан эс чвен гамоушут 1000 титринави эсети Усети. О, ეს ერთ ადგილიანია, თუ? ერთ ადგილიანია. აჰა. და ეს კონგოს თვითონა. ესეც 25-ებია? 25-ებია. როგორ სხვა მოდიფიკაციის, ხო? არა. ორ ადგილიანი. უჩებნო ბაიო. ა, ესა, ხო? ხო. აი ხა თქვენთან ეს აფრიკული ქვეყნები რომ მოდიან. ადრე ანუ სხვა ბაზარზე იყვნენ და ანუ უკრაინა რუსი უკრაინაში რუსეთში. და ხა თქვენთან წამოვიდნენ, იმიტომ რომ იქ უკვე ხა უკრაინაში ომია და რუსეთ დასანქცირებულია, ხო? მეტი შეგიძლიათ რომ მეტი შეკვეთებიც აიღოთ? მუშა ხელი გვაკლია. ანუ მუშა ხელი რო იყოს, შეკვეთებს აიღებდით. კი. და რა ვიცი, თუ საიდუმლო არ არის, ბატონო პანტიკო, რა ხელფასები ასეთი უაშრო ამბობს ეს მუშა ხელი აქ მოსვლას. მოდიან ახალგაზრდები ვასწავლოთ უნდა. დიახ. და საწესო ხელფასზე არ მოწონთ. სანამ ვასწავლეთ სამი თვე 700 ლარი. აჰა. 700 ლარი. თან სწავლებაში ვხდით თუ? ხო.
Saulaši ikitixtian pul saertudat. Es vertrenebi shavatsis rebili aris Azerbaijanis. Es sabzolo vertrenebia, kho? Ki, ki. Mi 24. Ertet qvelaze didi tkveni shemkveti ari Azerbaijani gamotis, kho? Azerbaijanis shekveta 26 milionia. Djibouti 24, Congo da 25 be Borisale akari ukve Gvineas. Es ra tipis isini es. El 30 jebiate. Es chekhurebi, ha? Chekhurebi. Era 25 ebtan shedarebit es upro moikonchnos, kho? Ho. Visi es. Kongos. Kongos. Anu afrikuli kveqnebi da Azerbaijania tkveni ziritadi damqve. Es vet tkveni ukve mzatari Azerbaijanis shavi kho iqo. Ехла мой троес аспере. Ахтованებული ვარ ბატონო პანტიკო იმითი რაც ნახე მე და არ ვიცი აი საოცრება პირადად ეხლა აი ესეთი მსგავსი ტიპის საწარმო გაგაჩდეს, მსგავსი ტიპის ქარხანა გაგაჩდეს და ამას ვერ იყენებდე, არ ვიცი. Დღეს ქვეყანა რომელიც ასანს ვერ აწარმოებს, აკეთებს აგერ ჩიტრინავებს, ვერტფრენებს და ეს არის ამკაცის დამსახურება. ძირფასო ტელემაყურებლობა პანტიკო თორდიას. მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონო პანტიკო, იმიტომ რომ თქვენ შეუნარჩუნეთ ეს დარგი საქართველოს, იმიტომ რომ ეს იყო აქ გაჩანაგებული ყველაფერი, როგორც მე ვიცი. და მე მინდა რომ მივმართო ხელისუფლებას. Ესე იგი, უამრავი ადამიანი შეიძლება დასაქვდეს, აგერ ბატონ პანტიკომას თქვა, რომ გვინდაო კიდე შეკვეთების საღება და მუშახელი არ ყოფნისო და რაღაცნაირად ამ ადამიანს გვერდში დაუდგეთ, იმიტომ რომ ხალხი გარბის და რა ვიცი 15000 კაცი იყო დასაქმებული, ხო? ხო და რა ვიცი, ეხა თუ გვინდა რომ ხალხი დავაბრუნოთ, აგერ არის, ეს არის სავიზიტო ბარათი ქვეყნის ფაქტობრივად. აგერ აზერბაიჯანი გაცილებით ძლიერი ქვეყანაა და ჩვენთან ჩამოაქვს ვერტფრენები და თვითმფრინავები შესაკეთებლად და მე მგონი რომ ჩვენ უნდა დავაფასოთ ეს ადამიანი. ენით აღუწერელია ის ბედნიერება, რომ აი ჩვენი ქვეყანა, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმას ასანსარუშვებს და საწარმოების კუთხით მოვიკოჭლებ, აი ესეთი უმაღლესი დონის საწარმოო გააჩნია. საოცრება. და ბატონო პანტიკო, აი ხა ის სამართლო პროცესი, რომელიც თქვენ გაქვთ და იბძვით იმ სამართლიანობის ადგენისთვის. თქვენ რომ აი ეს ყველაფერი აღდგეს სამართლიანობა და დაგიბრუნდეთ. თქვენ შეძლებთ იმ 15000 კაცის მობილიზება სამქარხანაში უკვე მუშახელი? 15000 კაცი გამორიცხულია, მაგრამ ორია თასი კაცი იყო სანამ ჩვენ მანამდე სანამ წაგვართვებდნენ 2000 კაცს მოხდით ჩვენ ხელფას წაგვართვეს და ბიუჯეტის ჩამოგედეს. გააქვთ იმედი რომ აღდგება სამართლიანობა? დავილოდებით სასამართლოს გადაწყვეტილება. მიზანეს სასამართლოს გადაწყვეტილებას. გასაგებია.
ერთ-ერთი პირველი აღიმოჩნდა სოფლიოში დაშლა და უმაღლეს ადამიანის მქონე რაოდენობით Sitwa Zarmotka Sapta Gafiris Komunisturi Partii Centralului Comitetis Politbiuros Eurovis Dani Dalma, Sakartulos Kombartis Centralului Comitetis Biro Riverma Vasilcheva. Qovel Shabats, Telekompaniya sezonis eterši. Ar gamotovo, saghamus 8 saatze. Shavanatsis Okroskhana. Patron Pantico, თქვენი განვლილი გზა ძალიან გავს ის ვასილ მშოვანაძის გზას. თქვენ ძალიან ისეთი რთული ცხოვრება გაიარეთ იმისათვის, რომ საბოლოოდ წარმატებებს მიგეღწიათ პროფესიულ საქმიანობაში. Და პირველ რიგში მინდა კითხოთ აი ამ თქვენი წარსული შესახებ, თქვენი ბავშვობის, თქვენი მშობლების შესახებ, იმიტომ რომ პანტიკო თორდია გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ აი ჩვენი დროის გმირია, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცის მომავალმა თაობამ ამ ადამიანის შესახებ ბევრი რამ. Უცხოეთში ქმნიან გმირებს და ჩვენ ცოცხალი გმირები ვყავს და ცოცხალ გმირებს პატივს არ აქვს. Მთლიანად ეს ინდუსტრია, რომელიც უშვებს თვითმფრინავებს და უკავშირდება ამ ადამიანის სახლს. Აი რა სიტყვით აი თქვენი განვლილი გზის ბავშვობის შესახებ, სანამ უკვე დაიწყებდეთ აი ამ პროფესიულ საქმიანობას. ბავშვობიდან დავიწყეთ. Მშობლებს ჰყავდათ 4 შვილი, 3 ბიჭი, ერთი გოგო. Მე შუათანა ვარ, გოგო ჩემს შემდეგ 41 წლის წელს დაიბადა ბოლო ძმა. 41 წელს წაიყვანეს მამა ჯარში, ომში. Და ეს რასტოვის მახლობლად ლუგანსკში დაიჭრა ფეხზე და გამოაგზავნეს ქუთაისში. Ქუთაის ფეხზე ჰქონდა პრობლემა. Სამი თვე დაყო იქ და დაბრუნდა სახლში. Ბაბუა ჩემი მამის მამა იყო კოლმორობის თავჟომარე. Партиული ბილეთი ჰქონდა ჯიბეში ბებიას და ბაბუას. Და მეორე ჯერ გააგზავნა მამაჩემი, იმიტომ რომ ის იზახოდა, რომ მე მეზობლებს, თანასოფლელებს, ნათესავებს ბავშვების ვაგზონ ფრონტზე და ჩემი შვილი დადიოდეს აქ უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდა და როგორც თვითონ იზახეს და გაუშვა ლუგანს ერთვეში. რასტოვში იყვნენ დედამისი და ჩემი დედა მეუღლე. Წავიდნენ რასტოვში და იმ დღეს ჩავიდნენ რასტოვში, იმ დღეს გადაიყვანეს ლუგანსკში. 30,000 კაცი აიყვანეს ტყვედ ლუგანსკში. Და
დაიკარგა მაგის მისამართი, ხმარას არ ეღებდა. Da, de ce? Ormos la Hutsels, da, vada. Da, Caiones, Salon Topoși, Baboa Cemi, Mohsnes, Ormos la Hutsels, Columbus Taujomar Vedan, da. Gaușuit sihește. Gaușuit martohela. Roibiti sahli, conda, așa ne bulim la marceus. Da, ic gaușuit. Scola gavat din oricele, miore clasi. Ricile șemde, Ochtit, bebia ce mază, țaguiones, otri bauși. Zugdici o patronată băușa sahle, aic ceau guabares, odam mai sus tveși, meore clasi, oricelu gamista, da ceau guabares, uprose zma argacerda. Umțurăsi zma exuițului sigoda, țai oana sopilși. Da, ce rova clasă dava am tauric tic. Dava leba modioda raionși. Otri clas tam taură bulebi, exuie meșuide merocasis, mosaulebi, unda gada oanat, Tutmeti kaci remeslini učilišeši. Da, san džermu mimicija casla, magram cignebi programa tandam konda, patumši o orđerovi havit patumši, Nișnevs Gadahe Daudnen, directori, Mabrul Abden Ocan. Orger, Merivekrași, Isev Movidan, Raionis Mușaki, Partiul Mușaki, Ta Tsagoanes, Tribulș. Tam conda țignebi, nișnebi, da, vaxelebdi, ce micuit, sagamos colaș. Mere, dama Brunes, igive, directoruma, dama Bruna, da, sabaușos, У патрон да да бавша сахши арцавиди. Деда чеми кое мушаоб да кахолдис комбиначи, чеми зма. Деда чема тамам тавреби на рува класи, мецхре класи, гадмовиди, Rusul Kartul Skolaši, kombinatis Kirit Tsovrovdan Čemim Šoblevi, Sma, Hodom, Miate Klasši Rovigavi, Tolebim Bidiodnin Džarši, Mieho oriceli gatsnirin mkonda, meata klasi, da, elșunier dres, noiembirși, skoliz natsuad, savedi, džarși. Džarși, Им сахур сами цели. Украина шега мога замнет, чон
თბილისიდან უკრაინაში მოხდით. Ან უკრაინაში მოიხადეთ ჯარი, ხო? Არა. ერთი წელი სწავლობდით. მივიღები ელექტრომოწყობილობა თვითმფრინავის და ავტოპილოტი. Мере დავამთავრეთ ეს ერთი წელი. Ავტოპილოტის სპეციალისტი იყავით თუ? Ხო, ავტოპილოტის სპეციალისტი. Მე მასავლეს ჯარში და სამხედრო ნაწილში გადამიყვანეს MiG-21 რეაქტიული ძრავების თვითმფრინავები ექსპლუატაციაში 2 წელი გავადარე. Მე დავბრუნდი 3 წლის შემდეგ ნოემბერში. მეორე დღეს საღამო სკოლაში წავედი და თან დავიწყე მუშაობა ქაღალდის კომბინატში. დავამთავრე ზუგდიდის ქალაქში. ზუგდიდში მეათე კლასი და ჩემმა ბიძამ წამოიყვანა ის მშობლებაში მიდიოდა სარატოვში. ცოლი ყავდა სარატოვიდან, იქ მსახურობდა ჯარში, მოიყვანა ცოლი და წამოიყვანეს სარატოვში. მომოწყვეს საავიაციო ქარხანაში. ხო და ჩავაბარე ინსტიტუტში საღამო განყოფილებაში. დავამთავრე ინსტიტუტი. დიპლომზე გავედით, ერთმა ტექნოლოგმა მითხრა, რომ ნამყოფი არის საავიაციო ქარხანაში თბილისში და თბილისში საავიაციო ქარხანა პირველად გავიგე, არ ჩამოსულალ თბილისში. ხო და გადავწყვიტე, რომ რეკომენდაცია მომცა ჩემმა მოგვარმა საავიაციო სამინისტროში მოსკოვში წადიო და გადაიყვანენ სარატოვიდან თბილისში. ი გადაყვანის შემთხვევაში ბინა უზრუნველყოფ ქარხანა და წავედი მოსკოვში. მოსკოვში წავედი და წერილი მოიტანეო თბილისიდან. გადმოვფრინდი თბილისში. კოჩლოვაშვილი იყო დირექტორის მოადგილე რეჟიმისა და კადრებში, საქმეში და მეორე დღეს მოდიოდა ცერვლის გაკეთება. მეორე დღეს მოვედი, კონვერტი დაწებებული იყო და წავიღე, ჩავაბარე მოსკოვში საავიაციო მრეწველობის სამინისტროში და მესამე დღეს მირეკავენ, რომ 4 დღეს ნაცვლად თოდრია შეეშალათ და ჩავიქნიე ხელი, დავამთავრე ინსტიტუტი და ჩამოვედი იმ
Am dresve, ჩამოვედი და გამოფორმებს ქარხანაში. Ეს რომელი წელია? 67 წელი. ხო. ვინ არის ქარხნის დირექტორი მაშინ? ხვედელიანი. მაგრამ მაშინ გამომელა გამოსაბრა თავარი კონსტრუქტორის მოადგილე რუსი იყო ყველგან განყოფილებაში ტექნოლოგიაში სამკროშვი ყველგან რუსები იყვნენ 10% იყო ქართველი აქ 67-ში. Იო. ხო და შეიქმნა მოდერნიზაცია მიგოს და ეს უკეთებდნენ ორკობინიანს და აყენებდნენ ორარხიანი ავტოპილოტს. Da, brigada și gama proză me. Samozda rubațeals cera gără s-a zhoare gără gără tă argăul guzavne este tână rabe mi gozda erte orăt gilianii da Чехословакияши да Алжирши гагзамес бригада. Чехословакияши товар инженерес шуили иго. Да упроси Алжирши чуни коллега. Боло-боло ром давам товарет с модернизация. Ertsel nakhvarshi gamitsno tavar inzhinieris moadgile direktor ar mitsnovda da shemampases dadebita da gamagzavnes es tsvitunavi da akhtubashi iqo instituti samkhedro instituti და იქ დასკვნას იძლეოდა ეს ინსტიტუტი თვენახევარი ვიღავი და ბოლო დღეს ბოლო ფრენაზე ჩამოიტანა შენიშვნა ფრენავებმა მთელი საღამე მუშავეთ მე და კაპიტანმა და შვიცაძე უკვე თვითონავი იყო მზად 900 გაზ გაფრენდა და ჩამოიტანა ყველაფერი იგიზეა დაბრუნდი თბილისში ერთი თვეში ведущий инженер вода айк серул цармоебаши эс дефекти агмочта да методи игиве хода директорму машину гамецно ორთვე მაცალა და თავარი კონსტრუქტორის თანამდებობა დანიშნა. ორ წელში გაიგო რომ საბავშვო სახლში ვიზრდებოდი უპატრონო ბავშვო სახლში და ერთ წელში გადმომი
თავარი ინჟინერის მოადგილედ. Მერე პირველი მოადგილედ და თავარი ინჟინერი იყო პიოვაროვი ებრაელი. Დაბადებული აქ თბილისში, დამთავრებული საფრანგეთში უმაღლესი სკოლა ინჟინერის. Мере Яковлевის ფერმაში მუშაობდა და დაიყვანეს სარატოვში 51 წელს 54-ში დანიშნეს თავარი ინჟინერად და ეს აპირებდა პენსიაზე გასვლას და გავიდა. Თავარი ინჟინერის მოვალეობის შემსრულებელი ვიყავი. Კოლბინი თვლიდა, რომ თავარი ინჟინერი უნდა იყოს რუსი, დირექტორი ქართველი და ეს დაემთხვა, რომ 25 გამოჩნდა და რაკეტები გამოჩნდნენ და ქარხანას არასდროს არაუთვისებია ნულიდან თვითონავე. აი თვისება ხდებოდა გორკში. მე ნაწილ-ნაწილ ითვისებდნენ თბილისში. Да. И твисебден разгулис хуптес. Рогор? И твисебден роджахит ай разгулис хуптес. Фюзеляжи. Тех. Пштеби модиоде икнеда. Русети. Нолидан. Русети да модиода. Русети да. Ходам Суозда хуце Уаре тква таварма инженерама. Ეგ რომელი წლებია ბაზრმანდი? 74 76. ხო და მე მოსკოვიდან დარეკეს, რომ ბრიგადა 4 კაციანი ბრიგადა სუხოის ფერმაში მე უკვე პირველი მოადგილე ვიყავი მთავარი ინჟინერის 76 წელს და მთავარი ტექნოლოგი, მთავარი კონსტრუქტორი და მე პირველი მოადგილე ინჟინერის. წავიდით მოსკოვში, 4 დღე გავყავით იქ. მე გამოვიერეთ სამინისტროში და და სამინისტროში მეკითხებიან მე და მე პასუხობ, რომ სუ 25 სამოლეტ და თბილისის ავიაციის завод რაჟინი для друг друга. Эти фраза чем гонцавида. Чамовидит Шеагрова начальник цехის директорმა თბილისი ჩატარა, სადაც ესწრებოდნენ მთავარი სპეციალისტები
მთავარი ტექნოლოგი, მთავარი კონსტრუქტორი და წარმოების უფროსი. Ცეხი სამქროს უფროსები. Ხო და მე მომცეს 30 წუთი დადებითად შეუფასე ახალი თვითმფრინავი. Ხო და მერე გამოვიდა ცეხ სამქროს უფროსი მჟავია ამწყობი უფროსი იყო და არგუმენტი ის იყო რომ არასდროს არაუთვისები ქარხანას ნულიდან და მერე გამოვიდა წარმოების უფროსი ტოგარგიდან იყო განმოყვანილი და უარი თქვეს და დირექტორმა ხვედელიანმა აგრძალა ამ თემაზე ლაპარაკი. Разве сана будущий рау? Разве я взяла? Взяла амтевазе лабарак. Сувоз на худце. Мара министр совета самминистра первый сам Мартуэло Аргачерда Муамзада ბრძანება ჩემს ტელეფონით ჩემთან კავშირში იყო და თადბირზე აგრძალა დირექტორმა და მთავარი ინჟინერი იჯდა და ხმას არ იღებდა. თადბირის შემდეგ მე შევედი მთავარ ინჟინერთან გრიგორ ნატანოვიჩ. Что вы молчали? Он именно метра. Пенсиязе гадуен. Важа, ты молодой, вперед, я тебе не помощник. А если фраза, хода, шедганаши, призанеби шедганаши, моноцелевды, малулад директор исхаган, ხოდა გამომიზახეს დირექტორი გამოუძახე გამო კომანდა მისცეს ჩასულიყო მოსკოვში მე ჩამოიყვანა სემდეს 66 წელს გაფორმდა ბრძანება. Хода мы пиорил товар инженеры цавы да пенсиязы. Хода мы армнишнав дэн колбини цинам деги гочами. Хода цекаши Оршапату митхо
მოკლე ზბორი კონდა მაგათ და ახალგაზრდა ხოფერია უჩანიშვილმა და ატეხეს და ჩხეიზე ზურა ხოლო ამაზე უსიამოვნება კოლბენთან და დამნიშნეს მთავარი ჟირად ორი წელი მიუშავე ეს რომელი წელია? 78 წელს იულიში 10 იულის დამნიშნეს ЦК КПСС номенклатура იყო განყოფილების უფროსის დონეზე გამომიძახეს ЦК КПСС-ში და შემოღონეს განყოფილების უფროსთან Варшаву хедя. Мы знаем про вас все. Закончили институт в Саратове. Жена русская. Вот Моцара Хели. Вот сам увиди товарищ инженер. Жендерат укое самознатромет целс октомбрис твеши гардайцвала хведелиане директоры. Хода декемберши Оздаер декабрьс дамнишнис директорот. 78-ч, хо? 78-ч. Хода. Имишемдек мартав. Имишемдек 85 წელი აქ იმყოფები. Იმ პერიოდს მინდა შევეხოთ, აი 50 თქვენ რომ მიხვედით 77 წელს, ხო? რომ მიხვედით. აი რუსები იყვნენო და 10% ქართველები. მე რომ მიხვედით თქვენ მაშინ დაიწყო 77-დან აი ქარხნის მას დირექტორი ვინ იყო ხვედელიანი, ხო? კი. აი თუ იყო ესეთი პროცესი, რომ გაქართველებულიყო ეს და აი მაგ პერიოდზე რა სიტყვით, აი 77-დან 72 წლამდე პერიოდზე. 77 წლიდან. დიახ, თქვენ მაგ პერიოდში რა თანამდებობაზე ხართ აქ? რიგით ინჟინერი, მე ჯგუფის ხელმძღვანელი, მე თემატიკა იყო ავტოპილოტი და მაგის წამყვანი ინჟინერი და მე მთავარი კონსტრუქტორი და ხო და იმ პერიოდზე რა სიტყვით აი მაგ პერიოდში თქვენაც აი რა შოგ რა ხდებოდა რამე სიახლეები იყო საწარმოში ხელშეკრულებები ფორმდებოდა აი პერიოდთან დაკავშირებით უკვე მიგოზდა ერთი უკვე ძველდებოდა და ქარხანა რჩებოდა თვითონების გარეშე. რახან დაიწყო საზღარ გვარად 40 ქვეყანაში იყო მიგოზდა ერთი ორკაბინიანი. ოდა პერსპექტივა არ ქონდა ქარხანას. 28 წელი
თადბირზე დაძებოდა მთელი დღე ასე თვითონები და პრობლემა იყო გაგმის შესრულება ხო და აი ამ სიტუაცია იყო ჭირდებოდა მე შვილოს მიძახა და ეს დირექტორი ხვიდილიან შვილოს მიმართავდა თავის ტოლები იყო სამკროს უფროსები და გვარით მიმართავდა და გაიგო რომ საბავშვო უბოტრონოდოს ბავშვი სახლში და მიპატრონა როგორც შვილი მაგას ერთი გოგო და ერთი ბიჭი ზურა გარდაცვლილი ხოლო და მიპატრონა მაგრამ ტექნიკური საკითხებში გარკვეული ვიყავ მე და ერთი დილას გამომიზახა სამამქროს მექანიკური სამამქროში დედალი იყო კოჭა რთული ზედაპირი ჰქონდა და ჩამოსხმული იყო ქარხანაში ფერადი მედალი და ტექნოლოგია იყო ესეთი პროგრამული ჩარხები არსად არ იყო ქარხანაში ხო და უნდებოდა ერთი მუშა 7 საათი ამ დეტალს ერთს და ყველა დროის დეფიციტი იყო თადბირზე ყველა დროის წელიწადში სამინისტრო ყოფდა 700,000 მანატს ეს თანხა ერთ ჩარხს იყიდნენ უნივერსალურ ჩარხს და 48 ბინიანი შენობას აშენებდნენ საცხოვრებლოს რიგი იდგა რიგი იდგა არ თავდებოდა იგი აქ ყველაფერი ყველა სახლები ჩემი აშენებულია მიროდომენიყინის დირექტორად 79 წელს უკვე 11 მილიონი გამოყვეს უკვე დაწყებული იყო
ნახაზების გამოგზავნა ეს საწარმოს თანამშრომლებისთვის აშენდა ხო ეს სახლები? კი. აქ ვინც ცხოვრობს ყველა საწარმოს თანამშრომელი. კი. კი ბატონო. ხო და მოსკოვის სპორტფედერაციაში რადიო სტანცია რო იყო 65 65 სახლი აბაშენი მე საშუალოდ 74 ბინიანი და ახალი ტექნიკა პროგრამული ჩარხები ეს კოჭა 15 წუთში აკეთებდა პროგრამული ჩარხი ოდა სამინისტრო და პოდრიშკა მქონდა ოდა ათვისება 25-ის რაკეტების და აქ ნამყოფი არის გენერალ შტაბ მინისტრ აბარონი ცეკას მდივნები ყველა ნამყოფია აქ და ბრეჟნევის გარდა და სუსლოვის გარდა ხრუშოვიჩი ხო? რა ხდება თბილისში? ერთი წელი 87 წელი მიგოს და ერთი 103 25 147 და 6000 რაკეტა. ერთ წელში. ერთ წელში. და რამდენი კაცი იყო დასაქმებული დინამიკა მაშინაი როცა რამდენი გამ დასაქმებული იყო მანამდე სანამ 5000 კაცი. 5000 სამკროს ნა ხემზღონელი ო რუსები. დიახ. ჩემ დროს ქართველები ხოდა თქვენი დირექტორობის დროს თქვენ უკვე გააქართველეთ აკაურობა. კი, 5000 კაცი მუშაობდა და მე დინამიკა ჩემამდე და თქვენ რამდენი გა ყველა სამკროს უფროსი წარმოების უფროსი იშვიათი იყო მეხუთე ამწყობის სამკროს უფროსი ჯღო ჯგერია. მთავარი ტექნოლოგი, მთავარი კონსტრუქტორი, მთავარი მეტალურგი. მეტალურგი იყო სტურუა. და ხოდა ჩემი დირექტორობა დავიწყე დამნიშნეს დირექტორა 21 დეკემბერს წარმოადგენა მინისტრის პირველ მოადგილემ სილაევმა. კი. და როткова ტუილი არ გამოვა. არ ვიცოდი რა დამოწყო. მე სამში გამოვიდი. და გორკის დროს
როიყო ქარხნის ირგულებ ყვირალა რა არის ბოდიში ყვირალა გუდოკ ახო გუდოკ და გორკის დროდან შემოჭრილი იყო 80 წელს ყვირალა შვეცაძე რვასაძე დაწყება სამსახურის 12 საძე შესვენება პირველ საძე შესვენება დამთავრდა და 5 საძე დამესივნენ თავარი ტექნოლოგი, თავარი ინჟინერი რაშობით სათი ყველას უკიდია გლდანში ცხოვრობენ თავი მოდიოდნენ ძილას ყველას ყველას ფუნქცია ვერ გავიგე და სამ დღეში დავიწყდათ ყველა ყვირალა ყვირალა ეს რა იყო გუდოკი იყო რომ მუშაობა იწყებოდა ხო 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 და მანდის ფუნქცია დავიწყდათ რატო რო შვიცაძე გაღვიძება კოლექტივის შვიც კოლექტივი არ ცხოვრობდა გარშემო ხო არა გლდაში ცხოვრობდნენ და ის ხმა ისმოდა გლდანში აქიდან კაცო არა კაცო აბა რა ყვირალა შემორჩენილი იყო ძველი დროიდან გორკის დროიდან ხოდა მე ანუ რა ვერ გავიგე ის აი ეს გუდოკის ხმა იყო ქარხანაში ხო რაღაცა ხმა კი დასახლებას ის ხოდა დაში ხო ვერ გაიგებდა ადამიანი დაში ა თადბირები იყო სამჯერ, ორჯერ, ერჯერ დღეში და სამკროს უფროსები დიახ თავარი სპეციალისტები და თვენახევარი არ ჩამეტარებია თადბირი და თქვენ აი მოყევით რამდენიდან აიყვანეთ რამდენამდე კოლექტივი 5000 ეს ლაპარაკით წავიდა თადბირი რატომ არ დაწარებს სტორდია შევკრიფე თავარი სპეციალისტები სამკროს უფროსები და უთხარი თვიური გეგმა მოწერილი ხელი კვარტალური გეგმა წლიური გეგმა ვიცნობთ ხელი მოწერილი ჰქონდა შემდეგი მომარაგების საკითხი ცხადაა ჩემო მოადგილე ტექნიკური საკითხები თავარი კონსტრუქტორი ტექნოლოგიური საკითხები თავარი ტექნოლოგი და მე ჩავატარებ თადბირს თვეში ერთხელ დისციპლინაზე თვეში ერთხელ მომდევნო თვეში ახალი ტექნიკა და მესამე ხარისხის
гаршемо. Дерцебелах работа кончается. Я всех не перекручу. Да, все. Вот, амбудилиты, политикаши, амбудиликам гамартла, чем... Да, ночью расставались, самсах, сам кросс. Хорошо. Санам дрос тулиден хаме первосасе мусулвар сам кроши. Ანუ სანამ არ შეასრულებდნენ გეგმას, სახლში არ მიდიოდნენ. Да. Შედე ვაინე პრემკა სამხედროები ღებულობდნენ. Сам кросс упросები განყოფილების упросები ქართველები იყვნენ ჩემ დროს. Да. 5000 კაცი მუშაობდა, მაგრამ კავშირში იყვნენ იარაღის დამზადებაში. 9 სამინისტრო იყო საბჭოთა კავშირში, რომ აცვლიდა იარაღს სამხედროებს. Схравес конда филиалы ак Кутаиши Сенакши да Тфилиши Цхинвалши ра го Рогор Цхинвалши Цхинвали чвен шекмнет филиалиц гадмумцес мешеноба Субгурвецолобис Рацолоба Маешена Богдановкаши их сумхбе схоробен Шеноба Гадмовица Цхинваши Пилонеби Эхо Нахавт Сам Кроши Пилонебис Ацхобден Чамосхма Кетебода მექანიკური სამუშაო და ჟგუტები 500 კაცი მუშაობდა. მე სამინისტრო ემსახურებოდა ჯარებს. 9 ფილიალი ჰქონდა თბილისში. დაკავებული იყო ჩაწერა თბილისში არ იყო. Да, ძნელია მუშახელი იპოვო თბილისში. Да, მიმართე შევარდნაძე. Сам დღეში გადამიწყვეტა ეს საკითხი. ბიუროს წევრი ვიყავი ქალაქ თბილისის პარტიულ ორგანიზაციის ბიუროსა. Да, დადგენილება გამოვიდა ბიუროდან, შევარდნაძედან, ჩაწერონ თბილისში. 4-6 საერთო საცხოვრებელი ავაშენე და 4 წელიწადში 14800 კაცი მუშაობდა ჩვენს ქარხანაში. რამდენი?
Da, tlad masi ar iqo, imito ro, memgoni sakartvelo iqo privilegirebuli sabchota kavshirshi, imito mezaxten sabchota kavshiri Shveitsarias ezaxten sakartvelos. Imito ro qvela sakundoda chamosla, dros gatareba, keipi, ak tsxorobda qvelaze uketesat khalkhi da, magram ert-erti tsinapiro am qvelapris iqo is satsarmoebi, karkhnebi, kha Zestafonis Pero, Rustavis metallurgiuli karkhana, Madneuli, Bolnishi Engurhesi, Hesebi, Metro, da, ertertia este timzlauri, o să atarmo, sa aviați o carhan. Ai amit gadmut ana și vins miutrui, surili, da, vinsei tana, poi la se dizului, o să atarmo, tagan rochidan, tagan suli, oak, imitorul tagan rochidan, imitorul omidi, oak, da, șeuz leveli, ai cro, usap, ce obidan, am obținut gadmut, ho. Scramen cels gamovida shakhurini o da brzaneba rom finisa da kutaishi ashenebuli o kutaishi da tbilisi saviatso Karhnebi. Kutaisi itokshi jamshi ushvebda tviturnebs da Tbilisi reaktivuli zrabebis karkhana. Mere kartulda situatsia Evropashi gitelre tsamovida Da, ormuz da ertils moatsua rusetis nat kharkovdan kuralidan da absolutely gakhta tagarogis Rastovis, Karhnebi, Saviatsi, Karhnebi, Gadmosuli, evakuirebuli ikna, da Rastovi, Chamovida, Armoitsona, Saladzes, Gaushves, Bakoshi, Tagarogi, Miges, Rastovi, Rastovi armoiețonat. Rastovi. Da, gaușuez ar gaucerebiet țavida Bakoshi. Tagarogis Korhana da Stevastopolis Ramonde Sarmonto Korhana авиаციაში ჩამოიყვანეს თბილისში რამოდენიმე ათეული ათასი კაცი ოჯახებით ჩამოვიდნენ ზემკა დასახლება
ფიცრებისგან არის აკეთებული და მან დღემდე შემორჩა ეს სახლები. ჩამოიტანეს ოქტომბრის თვეში ყველაფერი ჩარხები, ზაფჩასები, სამარაგორო ნაწილები და აწყვეს ნოემბრის თვეში ორი თვითმფრინავი აფრინდა ჩამოტანილი დეტალებისგან. Ეს რომელ წელს გადმოვიდა უკვე? 41 წელს. უკვე გადმოვიდა 41. კი. მაგრამ სამამულო ომი მაშინ დაწყებული არ იყო და 39-დან რატო გადმოიტანეს აქ? არა. 41-ში გადმოიტანეს. ხო. 41-ში გადმოიყვანეს ტაგანროგის და Севастополис. Мара თქვენ თქვით 39-ში იყო ბრძანება გადმოტანის, ხო? გაჩერდა 40 წლის დასაწყისში გაჩერდა ეს ბრძანება, რომ შეუტიეს გერმანელებმა, გიტლერმა და გიტლერმა 41-ში შეუტია და 40-ში შეუტია. მოახლოვდებოდა ცენტრალურ გასაგებია. Ხო და 41 წელს წლის ბოლომდე 41 წელს 17 იქიდან და ჩამოტანილი დეტალებით ააწყვეს და შემდეგ სერიული წარმოება კენიგზა შემოიყვანეს ქარხანაში და როგორ ხო და თქვენ მაშინ თქვენ ჩვენ რო საუბრობთ თქვენ აღნიშნეთ რომ აღს ბერიას როლი იყო ამ ქარხნის გადმოტანაში აი მაგაზე რო გითხრათ ბერია აი ამ ქარხნია ბერია სალაძე ბერია ხო იყო საქართველოში სანამგადა იყო პირველი პირი იყო ცენტრალური კომიტეტის პირველი დივანი კერია იცნობდა პირადი საქმე ავიღეთ სალაძემ დაწერა საკავშირო პენსიაზე განცხადება. ამ წასვლის შესახებ. მინისტრს 80 წელს მინისტრს გაუგზავნა. 80? 1980 წელს. სალაძემ დაწერა საიუზნი პენსია. ხო. და სალაძემ მინისტრად დაურეკა შევარდნაძეს. სალაძე ვინ არიო, რა არიო, ისტორია არ იცის, ქარხანის ისტორია. სალაძე ჩარკვიანო მოხსა 68 წელს. Писет вас мому году. Хода Даврикес Шавардам Дамирека ме Саладзе Ицнобди Ару Ицнобди. Хода Пиради Сакмая Циято კადრებში დაურეკე პირადი საქმე ცოცხალია. ხო და გავუ ვიზნაიტე
Из руководства ГРАПа, да, Ишханов, Тбилисис мэри, вот да, Цхад, это Берия, Гуцерия, личное дело наше, пиратсакмиш. Провисично Раутерия, Рогурай, да, Рогурай. Берия, да, Ишханов. Висично кто играл цирк, да, мы с цирком играли, висично фама. О, там мере. Да, мере до революции мама ткани винило, полиция, тогда ткани после гагзела мама мисма. Ісі оз Степанші дабаде були, отхи класи оганатліба. Маграм дгеван дел дгес, іс ітлюда дгеван дел дгес, кайтвала, саладзе, ро дайцо мозроба, Кидинри уахлобдеба да русец, родайцо мозроба, агмосавлити, кола кархана, унда гадайтанат, русетидан. Хода Саладзе цавида Бериястан, ес Арсадар Церия, Митхрисме, да, Саладзе Митхара. Тих. Саладзе цавида Бериястан, да, Тагарогус Кахана, Амиту Мухта Твилиш. Саладзе Мшенебелы Кархнис Мшенебелы директори его. Где? Мшенебелы Кархнис. Мере Гачарис Кархана. Да, Моухлевна, Моухлевна. Это что, не барыр, умели кархана защитить? Тфилиси Савиацию Карханас. Хомар, Савиацию, Хогадм, а, Савиацию Сашенев, да, Маграм, Таган Рукина, Гадму, Уйда, Маньцака, Хо. Ки, да, товары цехи, механикуры, Ашен, да, Кедлеби, да, Сахурави Арокунда, Саладзе, Монаколи, Саладзес, Монаколи, Монаколи, да, Вициме, да, Кадаво, Сурати, Кедлебс, да, цави, да, Бериеста. Берия хо и цнов, да, и цнов, да, Бериес, Саладзе. Хо, да, мя кетха, роми, ро, Саладзе, Рогорск, Московчи Чавида, да, да, Дайрекенев, да, Тависполит, телефон с главки с упростом. Хода где-то
Lavrenti Pavlovich. Хода где-то Салазе ходит по коридору. Да, позовите телефону. Хода нет, все решает главки с товары Саматоносу просит. Хода Ес лабараки исменда товари самартолос упроси. Да, а если ты... Киткен моги хват магам берияс шевхтио да ес картис гадмутана. Ки? Киткен гидхатай сурати. Ки, ки. Рого латко айро утхарио ро гадмовитан утхарханао да берия даметахма, о? Да. Айро гор утхарио ес тум бай, рого рихо. Утхарио Бериас, да, Таганрогес Кахана, уже выпускал отсюда до Санхедроевс, Твитунаровевс, да, как мои онесаки. Спасибо. Ану ეს ლავრენტი ბერიას დამსახურებაა რომ ეს ქარხანა აქ არის. Თამამად შეიძლება თქვა, ხო? Საბჭოთა სივრცეში ესეთი ქარხანა არის სადმე? Ამნაირი. აა. გარდა. გორკის რუსეთის გარდა. აა. ბაქოში არის, აზერბაიჯანს აქვს. Аа. აზერბაიჯანში არ არის. Ташкентия да член. Озда торметы кархана суплюши. Кархана кияра сахемципо. Озда торметы сахемципо ушуевс. Китвина. Титлноевс. Насацквибит ეს არის მართლაც ასაული, იმიტომ რომ 15000 კაცი მუშაობდა. 15000 კაცი. Ეს არის ქალაქი ფაქტობრივად, პატარა ქალაქი არის და დღეს რო აქ რო 15000 კაცი მუშაობდეს, აი ეს ხალხი ვინც არის წასული დასავლეთში ახლა სამუშაოდ ევროპაში, ყველა დაბრუნდებოდა თითქმის. არ ვიცი რატო, მაგრამ მე ვიცი რომ თქვენ დღესაც სამართლიანობის აღდგენისთვის იბრძვით, ეს ზაკაშვილის დროს თქვენ წაგართვეს ეს საწარმო და დღესაც სასამართლოში მიდის დავა. Да, დღეს თქვენ კი მუშაობთ აქ, თქვენ გაქვთ რაღაც სარემონტო არის და რაც, მაგრამ თქვენ უფრო მეტ დიაპაზონზე გასვლისათვის გჭირდებათ ის, რომ დაგიბრუნდეთ ის, რაც წაგართვეს. ხო ესე? აი რა ხდება ამ მიმართულებით, აი რა სიტუაცია დღეს თქვენს აი ამ საწარმოში, რომელიც არის ნაწილი იმ დიდი საწარმოსი, რომლის უდიდესი ნაწილი თქვენ წართმეული გაქვთ და დღესაც სამართლიანობისთვის იბრძვით. პირველად საქართველოსში ჩვენი მიიღეთ ხარისხის სერტიფიკატი და ავიაციოს მრეწველობაში რუსეთში საავიაციო მრეწველობაში პირველად მივიღეთ ჩვენ. კი ბატონო. ხოდა კონკურსში გამოვარჯვეთ ჩვენ და ამ პრინციპით, რენივისციის პრინციპით მუშაობდით ჩვენ. Партия национальной мовы днен. Саакашвилима гамомизаха первого саадзе гаме. Хода сам джер. Шема хода поддержка
Хардачара мивиге магис. Магас магисган. О самас миллионы вали дав парет туркменич самас миллионы вали газис сайдан гатвалес маган магас арвиц хода гдзегли мунда даги гато да чамо йуванес московидан эс габаритни бендукице Первлад Муадгаме хода экшу сати виджекит кабинетче конференц дарбаш хода договорилис мовила параке шин сеат 67 миллионов. То как и долго, а кархана аукцион, хо? Да, давай фиксирует, первые операция чатара, чуен карханасы. Виндукицем. А ну аукцион зора как и долго, хо кархана? Ара. Апа? Пирдапир. А пирдапир мириздва уна ганхурцелебули хо аукцион акционерებზე хо? Акционерებზე. Ки батон, картис акционерებზე. 22 კაცი იყო акционерებზე. Тир. 60% 60% ჩემი იყო. Тир. Да. Гормуси схებს. Да. Ანუ თქვენ იყიდეთ ეს ქარხანა, თქვენ გადაიხადეთ 66 მილიონი. 66 მილიონი. დოლარი, თულარი? დოლარი. ხოდა ერთი 2005 წელს უნდა დაგვეფარა ეს წლის განმავლობაში დაგვეფარა ეს თანხა. კი. ხოდა დავფარეთ. Хода умадгнен орята сацелс ро дафарет имис мере дафарет экселс ацелс умадгнен да гоча иго Шакари таконда Засухове. Засухове. Хода чем мы забыли в Москве. Хода из Паравда Шакари Миконда да оздат миллионы бумага пара სახელმწიფო 25% იღებდა ჩემგან პირიქით უნდა პრემია უნდა მოეცა ჩემთვის ვალეს და პარვის გამო ხოლმე 22 მილიონი დარჩა ვალე. ეს ბოდიში 66 მილიონიდან იძახი თქვენ, თუ ეს სხვა ფული არის? 66-ად ხო იყიდეთ თქვენ და ის 30 67 ეს თქვენ იყიდეთ ხო? არა, ეს არა
კავშირში არ არის. А, იმასთანაც. იმასთან. ის რა იყო, რა სფარავდი თქვენ აბა, ის რა დრაფული და ის ასოხოვი რა ფულს ფარავდა თქვენთან რა კავშირშია ასოხოვი? Параллельно მუშაობდა ასოხოვი თურქმენთან. Ვალის ფულს ფარავდა. სახელმწიფოს ვალის. სახელმწიფოს ვალი. Сахемцепо Ашхабад Туркменетис вали. Туркменетис вали ჩვენ ремонтებდეთ 46 25 ყავდათ მაგათ გავარემონტეთ модернизация გავუკეთეთ და იქიდან 25% ვაძლევდით სამინისტროს ნალოგების გარდა და ჩვენ ჩებოდა იმიტომ რომ რემონტი 6 მილიონი ჯდება ერთი თვითმფრინავის 4 თვითმფრინავი მოვაწოდეთ ორადგილიანი 25% უნდა გვეჩოქებინათ სახელმწიფოსათვის. ჩვენ გავაფორმეთ თურქმენეთთან 46 თვითმფრინავის ремонт. Ремонт. Да. Андрос мовида шевхта министри. Рагори го Бачавалиани. Ара. Чамоигонес Московидан эс Каха. Гендукице? Гендукице. Хо. Гендукицестан гава формет ро 25% გადაგვეხადა ფინანსთა სამინისტროს თვის 25%. და я 25% სახელმწიფოს მოკონდა. მიკონდა მოგებიდა. კონტრაქტის თანხიდა. და მოვილა პარაკეთ ინდუკიციასთან და ქარხანა ღირს 67 მილიონი. კი. კონტრაქტი ჩაგვიწერეს რომ ფინანსთა სამინისტრომ რომ ფულს გადაიხდიდნენ ვალეს საფასურს.
Da, ჩვენ ვინ გადახდა ვალი საფასურს? Როგორ? Ვინ გადახდა ვალი საფასურს? Ვალი საფასურს ვალი ხონდა თურქმენეთს. Ватнашени сахемцепос вали конда туркменетис нацлад газис гази мили арали гаквенили мили арали гуанили ერთი თვითონავი 4 მილიონი თუღერდა შეგვაწერს ფინანსა სამინისტრომ 25% 25% 3 მილიონს მივიღებდით ურიცხავ და რო კონტრაქტს ჩავაბარებით თემანკანას სამი მილიონი იფარებოდა იქ აკლდებოდა ვალს სამოზა ერთდღეს ორშაბათს ჩვენთან მოვიდა ფინანსურ პოლიციიდან ტიპი და დადგენილება ზასახოვი იყო ნახსენები ნახსენები ერთ გვერდზე და მეორე დასკვნითი ტექსტი უჟე გამოვიდნენ ჩვენთან. Ну да, ацадзе მოვლე მოვიდნენ და შემოვიდნენ ბიჭები 80 ტომარა შაქრის ტომარა მოიტანეს და გასინჯეს შე დოკუმენტაციო ჩახარეს ამ ტომრებში და ზღამის სამსაძე დამთავრეს სამუშაო 80 ტომარა წაიღეს მერე ბუღალტერი გამოეძახეს და შაბათს მე უნდა წავწულიყავ შვილიშვილის დაბადების დღეზე და ათსაცე დამირეკა პოლიციიდან ფინანსური პოლიციიდან 11 საათზე შაბათს უნდა მოხვიდეთ ჩვენთან საბათს ბიურო პროპუსკო არ მუშაობს ფიქსარ ჩამომივრდა და
ჩამომართვეს პასპორტი. Და ერთი საათი ორი ბიჭი მეკითხებოდნენ იქით აქით. Ехла арцити сакетхи ар махсендба. Хода чайникев сакетет рагаца чайникебис самкро цалке иго. Я чайникев. Сапчата дрос. Хода ერთი საათი მუშაობდნენ, მე მომუშავებდნენ. Ხოდა ერთი საათის შემდეგ 20 წუთი ისვენებდნენ, მე მიყოდით სხვა კაბინეტში. Ხოდა короче если трубы их марис мне утхари 6 часа тилис 10 часов 11 часов 6 часа рагиндат унда добро кархана ты батон და დაურეკეს ვიღაცას. Ხოდა დაურეკეს ვიღაცებს, ჩემთან უკვე მანქანები მოვიდნენ, ბიჭები, თანამშრომლები. Ხოდა უკვე ბოლო დროს იჯდა ოთახში, სადაც ჩვენ მე მივიყავდით, ისინი ისვენებდნენ. ბოლოს დროს გამოჩნდა შეარაღებული კაცი. ფსიქოლოგიური დავლენი და ყურაცხენია გვარად. Да министр გელოდებო ქარხანაში. Რომელი министр? თავდაცვის მინისტრი. ახალაია. ახალაია. ხოდა წამომიყვანეს მე ორი კაცი მომზდევდა იქიდან, პოლიციიდან, ფინანსური პოლიციიდან და მოვედით ახლა министры мовида чем ჩვენ შემდეგ და ჩამედით და გავიცანი министры ურეკავდი 6 თვე ურეკავდი მინდამ გასთან შეხვედრა. Ода ара არ პასუხობდა. არ არიღებდა ტელეფონს. Ხოდა ცეხში, სადაც უნდა წავიდე ჩვენ, იმ ცეხში აქ თვითმფრინავი რემონტდება, კონტრაქტი გაფორმებულია აზერბაიჯანთან. ხოდა
Ego, șepes, șepes, ia, ho?
Da, თქვენ გაქვთ თქვენი ორი სართული მომწეს ჩემი კადრები ორ სართულზე განლაგებული მომწეს სადაც ჩვენ უნდა წავიდეთ გავარემონტე კორპუსი სარემონტო კორპუსი სარემონტო კორპუსი ეს თქვენ ეხა იჯარითა გაქვთ საკუთრებაში გაქვთ ვიხდი ფულს იჯარის ფულს სასამართლო ხო გაქვთ ამ დაბრუნებას წარსმეული და დაბრუნებას ითხოვთ ხო ხუთი წელია უზენეს სასამართლოში დევს ფშო تاريخი ლავე არიხელა და კი მაგრამ თქვენ ხელისუფლებასთან მე ვიცი ახლა ურთიერთობა გაქვთ აი როგორ არ გაქვთ მათთან საუბარი რომ ეხა სასამართლო კი დამოუკიდებელი ინსტანცია და სასამართლო საქმეებში ვერ ჩაერევა ხელისუფლება გასაგებია მაგრამ უბრალოდ ვერ გავიგე ყველ უდაუარო თქვენ ეს წაგართვის ეს კონები თქვენ ფაქტობრივად ეხა დელტა თბილავი ამშენი ყველაფერი ეს რო შეიქმნა ამ ბაზაზე ეს თქვენი არის ხო რეალურად კი რა ხდება მე ეს უზენაეში რამდენი ხანია გაჭედილი ეს საქმე 4 წელი და ეს პირველში და პირველ ინსტანციაში და სააპელაციოში როდის იქნა გამოტანილი გადაწყვეტილებები ეს ახალი ხელისუფლების პირობებში თუ მიჟას დროს ალბათ ახალი ხელისუფლების პირობებში ხო და არ დაგიკმაყოფილეს ხო სარჩელი მოსამართლეს მიყავდა საქმე. კი. ორი თვე დარჩა. ორი სტომა. კი. და შეცვალეს მოსამართლე. და ადღეში მან ოცი სტომა წაიკითხა. წაკითხვა ადრესში შეუძლებელია ფიზიკურად. და ადრესში გამოიტანა გადაწყვეტილება. და არ დააკმაყოფილა თქვენი სარჩელი. სამი სტომა გააკეთა ერთი კომისიის წევრები არჩევანი და ვიღაცები მესამე სტომაზე მიიღო ანუ პირველშიც და მეორეშიც არ დაგიკმაყოფილეს სარჩელები ხო მე მგონი რომ თქვენი ყველა ინტერესი დაგმაყოფილებული იქნა ძალიან საინტერესო იყო ბატონ პანტიკო თორდიასთან საუბარი და მე გადაცემის ბოლოს ერთი მინდა გითხრა დასასრულს ქვეყანა რომელსაც აი ესეთი საწარმო გააჩნია რომელიც ჩვითრინავებს უშვებს ამ ქვეყანას ნამდვილად აქვს მომავალი უბრალოდ ჭირდება დახმარება იმ ადამიანებს რომლებსაც ძალუც კიდე უფრო მეტი ხალხი დაასაქონ ამ საწარმოებში კიდე უფრო მეტი ჩვითრინავი გამოუშვან ჩვენ ვართ ქვეყანა რომელიც შევდივართ იმ 32 ქვეყანაში მსოფლიოში რომლებიც უშვებენ საბძოლო ფიტრინავებს საბძოლო ვენტრენებს და ეს იღებს სათავეს კიდევ ერთხელ მეორებს საბჭოთა კავშირიდან და ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ აი ეს შევინარჩუნოთ დღეს პანტიკო თორდია რო არ ყოფილიყო აი ამ საწარმოს ადგილას კორპუსები იდგებოდა როგორც არაერთ საწარმოში არის სიტუაცია ამგვარი. გავიხსენოთ ქუთაისის ავტოქარხანა, უნიკალური ქარხანა, რომელიც ნანგრევება ტაქსიის. უამრავი თბილისში საწარმოები ნანგრევება ტაქსიის და იქ კორპუსებია წამოჭიმული. ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ ერი, რომელსაც ექნება მომავალი, რაღაცა უნდა გამოუშვათ, რაღაცა უნდა ვაწარმოთ. ქვეყანა არ უნდა იყოს პარაზიტული სახელმწიფო, რომელსაც მხოლოდ სხვა ქვეყნიდან შემოტანული პროექციის გასაღება და თვითონ არაფრის გამოშვება, არაფრის წარმოება არ შეუძლია. და ჩვენ რო წარმოება შეგვიძლია, ამის დასტურია აი ეს თამ მენეჯმენტის საწარმო. დაგემშვიდობებით ამით, კარგად იყავით და შევხვდებით უკვე ხვალ ერთმანეთს 19 საათზე კარგად ბრძანდებოდით.